რა არის სახლში ყველაზე მთავარი? სივრცე. აურა. ლოგინი. სინათლე. იქნებ ეს ერთი ფინჯანი ყავა ენერგიით რომ ავსებს. მგონი ხედია მთავარი. ყველა დღეს რითიც ვიწყებთ. იქნებ ჯანსაღი ჰაერი ხარბად ფილტრებს რო ვივსებ. ან კომფორტული კიბე, ყველას ამბავს რომ იტევს. ეს გზა, რომელზეც ყოველდღე მე საკუთარ თავს მივსდებ. ალბათ უსაფრთხო გარემო, სადაც არა მაქვს დარდი. ქვიშები სახელმწიფოა, სულ ყველაფერზე კარგი. ვინც არც გარბის, არც ვნებდება, როცა ბოლომდე ვიცლებ. ვინც მეგებება პირველი, როდესაც სახლში ვბრუნდები. ის რა ჯრუანტელს მანიჭებს დაღლილი როცა ვდუმდები. ჩემთვის მთავარი ხიბლია, კოხტა ლამაზი ფასადი. ჩემთვის უფრო რაც შინ ხდება, ეგ არის მაინც მთავარი. პასუხი უამრავია და ყველა პასუხი სწორია, იმიტომ რომ სახლში ყველაფერი მთავარია. მწვანე ქალაქი ლისე.